დილამშვიდობის, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. ამერიკის მორიგი მხარდაჭერა საქართველოს, რა განცხადებები გაკეთდა სენატში, დეტალები რამდენიმე წუთში. თბილისი პრაიდის ჩატარებას Amnesty International-ი ეხმიანება, რა წერია საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ფსიქიატრიული კლინიკის დაკავებულ ექიმს ბრალს დღეს წარუდგენენ, რაც აცხადებს მისი უფლებადამცველი. კიდევ ერთი პოზიტიური გზავნილი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტზე საქართველოს მხარდამჭერი განცხადებები გაკეთდა, მოსმენაზე მიწვეული იყვნენ უკრაინის საკითხებზე შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპეციალური წარმომადგენელი, ატლანტიკური საბჭოს ევრაზიის ცენტრის დირექტორი და სხვა მაღალი რანგის პოლიტიკოსები. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით სტუმრებმა და სენატორებმა რუსეთის აგრესიულ ქმედებებზე და მისი აღკვეთის გზებზე ისაუბრეს. მოსმენისას განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა უკრაინის საკითხსა და შავი ზღვის რეგიონის მნიშვნელობაზე. Unfortunately, President Putin is challenging the world order. სამწუხაროდ პრეზიდენტი პუტინი საფრთხეს უქმნის მსოფლიო წესრიგს, იგი ისწრაფვის მისი გავლენის სფერო გაავრცელოს რუსეთის სამეზობლოზე. იგი ცდილობს დაასუსტოს ნატო, ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები. მან წამოიწყო ორი ომი, საქართველოს წინააღმდეგ 2008-ში და უკრაინის წინააღმდეგ 2014 წლიდან. ამერიკის შეერთებული შტატების სასიცოცხლო ინტერესშია, რომ შეაჩეროს კრემლის რევიზიონიზმი. ჩვენ საქართველოს თაობაზე კვლევა გაგვაჩნია თუ როგორ შეიძლება ნატოში გაწევრიანების საკითხში წინსვლა სხვა სახელმწიფოს მიერ ამ ქვეყნის ნაწილის ოკუპაციის მიუხედავად. ჩემმა კოლეგამ ლუკ კოფიმ ბევრი დაწერა ამის თაობაზე, რომ არსებულ პირობებში ნამდვილად რეალისტურია საქართველოს ნატოში გაწევრიანება. ვფიქრობ, რომ ეს პრეცედენტს ქმნის უკრაინისთვის. ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ვლადიმერ პუტინს სხვა ქვეყნების ნაწილების ოკუპირების გზით არ გააჩნდეს ვეტო ნატოში გაწევრიანების საკითხში. ყავს ნატოს მოკავშირეები, რუმინეთი, ბულგარეთი და თურქეთი, ყავს პარტნიორი ქვეყნები, საქართველო და უკრაინა. ისინი ყველა შავი ზღვისპირა ქვეყნებს წარმოადგენენ. ამდენად შავი ზღვა რუსეთის ტბა არანაირად არ არის. ვფიქრობ, მნიშვნელოვანია, რომ ნატომ მკაფიო იყოს, რომ ყველა ჩვენგანს გააჩნია ინტერესი შავი ზღვის ფარგლებში, ნავიგაციის თავისუფლების, ღია ხელმისაწვდომობის, რეგიონის ეკონომიკური განვითარებისა და უსაფრთხოების უზრუნველყოფაში. ვფიქრობ, რომ ამჟამინდელი ვითარებით რუსეთთან დაკავშირებით არაფერი არ მიმდინარეობს კარგად. ეს ასია თუ მაგალითად აიღებთ სირიას, ვენესუელას, ჩრდილოეთ კორეას, ირანს, ბირთვულ საკითხს, უკრაინას, საქართველოს, ნამდვილად არაფერია პოზიტიური. ვფიქრობ, ზოგადად სახიფათო ვითარებაა შექმნილი, ვითარება კიდევ უფრო სახიფათო გახდება, თუ საერთოდ არ ვილაპარაკებთ რუსეთთან. ვფიქრობ, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ორივე გავაკეთოთ, განვაგრძოთ რუსეთზე ზეწოლა და ასევე ჩვენს წინაშე არსებული პრობლემების სერიოზულობიდან გამომდინარე ველაპარაკოთ რუსეთს თუ ამგვარი შესაძლებლობა იქნება. საქართველოს შემთხვევაში ვხედავთ, რომ ოკუპირებულ ტერიტორიასა და საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიას შორის არ არსებობს სტაბილური საზღვარი. ჩვენ თითქმის ყოველდღიურად ვხედავთ ამ ხაზის მცოცავი სახით მიტაცებას. ამ წუთებში დედაქალაქის მთავრობის ხდომა იწყება შეხვედრას სამშენებლო რეგულაციებთან დაკავშირებით დაგეგმილ სიახლეებზე საუბრით გახსნის. კახაკალაძე, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ თბილისის მერს. დილამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. სანამ დავიწყებთ ჩვენი დღის ეს რიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, მინდა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან თემას შევეხო. პირველი ეს არის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანისთვის, თითოეული თბილისელისთვის, რომელიც ეხება დედაქალაქში უკანონო მშენებლობებს. მე პირდაპირ ვიტყვი, არ დავმალავ, მუნიციპალიტეტი არც თუ ისე ძლიერია ასეთი ტიპის დარღვევების აღკვეთის კუთხით, ვინაიდან ზოგადად პასუხისმგებლობის, რომელიც დღეს მოქმედებს საქართველოში და ჩვენს დედაქალაქში, მაინც უშვებს მშენებლობის მხრიდან სამშენებლო სამართალ დარღვევებს და არაკეთილსინდისიერი კომპანიები ამა თუ იმ გზით პირდაპირ თუ ირიბად მაინც ახერხებენ სამშენებლო დარღვევების ხარჯზე ეკონომიკური სარგებლის მიღებას. არაერთი შემთხვევა არის დაფიქსირებული ასეთი და ბევრი მაგალითი შემიძლია მოვიყვანოთ. ეს ჩვენ ვნახეთ ყოველდღიურობაში, თუ რამდენად დიდ პრობლემას წარმოადგენს ქალაქისთვის, ურბანული განვითარების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. შესაბამისად, მე დავავალე ვიცე-მერს ბატონ ირაკლი ხმალაძეს და შესაბამის სამსახურებთან ერთად დაიწყო მუშაობა, რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა მუშაობა ამ კანონ პროექტზე
და დღეს უკვე დასრულებულ პაკეტს გადაუგზავნით საქართველოს პარლამენტს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დიდი იქნება ჩართულობა ამ კანონპროექტის განხილვაში და თუ იქნება რაიმე კითხვები, ჩვენ მზად ვართ ყველა კითხვას შესაბამისი პასუხი გავცეთ, თუმცა მინდა ასევე მიმართო ჩვენს თანამოქალაქეებს, თბილისელებს, რომ პირველი ნაბიჯები ჩვენ უკვე გადავდგით ამ უკანონო მშენებლობებთან დაკავშირებით, ეს იყო ჯარიმების გაათმაგება. რა თქმა უნდა, ამან გარკვეული შედეგი გამოიღო, თუმცა ეს არ არის ის, რაც ჩვენ გვინდა მიგვეღო საბოლოოდ, როგორც ჩანს, ჯარიმის ოდენობა ყოველთვის კონკურენციაშია იმ პოტენციურ ეკონომიკურ სარგებელთან, რომელსაც არაკეთილსინდისიერი სამშენებლო კომპანიები დარღვევებით მშენებლობის დროს იღებს. შესაბამისად, ჩვენ მოგვიწია გარკვეული ცვლილებების განხორციელება. ჩვენთვის თავარი ამოცანა არის დედაქალაქის მოსახლეობისთვის ჯანსაღი საცხოვრებელი გარემოს შექმნა, თავარი არის ქალაქის урბანულად სწორად განვითარება და მიგვაჩნია, რომ არც ერთი ჯარიმა და მის ხარჯზე ბიუჯეტში შესული თანხები არ არის იმ ზიანის ტოლფასი და შესაბამისი, რომელსაც სამშენებლო დარღვევების შედეგად ზოგიერთი სამშენებლო კომპანია აყენებს ჩვენს ქალაქს. აქედან გამომდინარე, ჩვენ გავხდით იზულებულები, რომ ამ ცვლილებებით შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ წავსულიყავით რადიკალიზაციაზე და მიგვეღო რადიკალური ზომები და ეს ცვლილებები ითვალისწინებს ზოგიერთ სამშენებლო მიმართულებით დარღვევებზე სისხლის სამართლებრივ დანაშაულში გადაყვანას. ანუ თუ იყო ადმინისტრაციული მიმართულებით ადმინისტრაციულში გადადიოდა ეს დარღვევები, უკვე იქნება სისხლის სამართლის დანაშაულის სტატუსი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მექანიზმი და ეს ცვლილებები, რომელიც ჩვენ შემოგვაქვს, გარკვეულწილად მოხსნის ყველა იმ პრობლემას, რომელიც დღეს გვაწუხებს ქალაქში და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ უამრავია ასეთი შემთხვევები მშენებლობების თვალსაზრისით. კონკრეტულად ეს დარღვევები ესე იგი იქნება სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობას გამოიწვევს K1 და K2 პარამეტრის დარღვევა, სიმაღლის პარამეტრის დარღვევა, უნებართვო მშენებლობა, მუნიციპალური ინსპექციის მიერ გაცემული მშენებლობის შეჩერების შესახებ აქტის შეუსრულებლობა, რაც ნიშნავს ამ აქტისადმი დაუმორჩილებლობას და მშენებლობის უკანონოდ გაგრძელებას. ჩვენ ამასთან დაკავშირებით მომდევნო კვირაში გვექნება სრული პრეზენტაცია და უფრო დეტალურად მივაწვით ინფორმაციას მოსახლეობას. დღეს კი ამ კანონ პროექტის პაკეტს გადავაგზავნით პარლამენტში და დარწმუნებული ვარ, ყველა დეპუტატი იქნება მაქსიმალურად ჩართული. მე მინდა ასევე დავავალო ვიცე-მერს ირაკლი ხმალაძეს, რომ ჩვენ სამსახურებთან ერთად, შესაბამის ადამიანებთან ერთად სრული კომუნიკაცია და თანამშრომლობა პარლამენტთან თუ რაიმე შეკითხვები იქნება, მათთან ერთად ყველა ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემა. ამ კანონპროექტის საკანონმდებლო პაკეტის ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელზეც მინდა ახლა გავაკეთო განცხადება, ეს არის დასრულებული და ექსპლუატაციაში მიუღებელი საცხოვრებელი სახლების საკითხი. ჩვენ და სამწუხაროდ ასეთი შენობა ნაგებობები ძალიან ბევრია ქალაქში და ამ შენობა ნაგებობებში ჩვეულებრივად წლების განმავლობაში ცხოვრობს ადამიანები. 600-ზე მეტი ობიექტია ასეთი, რომელიც დამთავრებულია, დასრულებულია, მაგრამ ექსპლუატაციაში არ არის მიღებული. შესაბამისად, ეს სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს პირველ რიგში იქ მცხოვრები ადამიანებისთვის, ვინც ამ კონკრეტულ შენობა ნაგებობებში ფლობს ფართებს, რადგან ამ საცხოვრებელი ფართების ფასი საბაზრო ფასთან შედარებით არის ძალიან დაბალი და ვერ იყენებს ვერაფერში, თუნდაც მაგალითად კრედიტის გამოტანისთვის თუ ესაჭიროება, ვთქვათ, საცხოვრებელი ბინის ჩადება, არც ერთი ბანკი ასეთ საცხოვრებელ ფართს, რომელიც ექსპლუატაციაში არ არის მიღებული, არ ჩაიდებს და ეს სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. შესაბამისად, ასეთი შენობა ნაგებობები, რომლის გამოსწორება, იმ დარღვევების გამოსწორება არის შეუძლებელი, ფიზიკურად არის შეუძლებელი, ისე არის მშენებლობა განხორციელებული. შესაბამისად, ჩვენ ვაკეთებთ ამინისტიას და გვინდა ეს შენობა ნაგებობები მივიღოთ ექსპლუატაციაში, თუმცა როგორც გითხარით, აქვე ჩაიკეტება და ანალოგიური დარღვევები, ეს იქნება სისხლის სამართლის დანაშაული სამომავლოდ. ამინისტია არ შეეხება ისეთ დარღვევებს, რომლებიც დაკავშირებულია უსაფრთხოებასა და ქალაქის ვიზუალურ სტანდარტთან, მაგრამ იგი შეეხება ისეთ დარღვევებს, რომელთა გამოსწორებაც
უკვე შეუძლებელია, ასევე ამინისტია შეეხება სამშენებლო დარღვევებს 2019 წლის 16 მაისის მდგომარეობით. ჩვენ თქვენ იცით რომ გავაკეთეთ 3D, ანუ გადაფრენა გავაკეთეთ ქალაქზე შესაბამისი მოწყობილობით და გვაქვს სრული სურათი, რომელსაც უახლოეს მომავალში როდისთვის იქნება ეს მიზად. აგვისტოში გვექნება ახალი რუკა, რომელიც 3D ფორმატით იქნება დამუშავებული. ესე იგი ამინისტიასთან დაკავშირებითაც, როგორც გითხარით, მომავალ კვირას ჩვენ გვექნება სრული პრეზენტაცია და დეტალურად წარუდგენთ მოსახლეობას თუ ვის ეხება ეს და როგორ იქნება ეს ყველაფერი წარმოდგენილი. და მესამე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ისევ ამ საკანონმდებლო პაკეტის მესამე ნაწილი, რომელიც არის დაკავშირებული ადამიანის სიცოცხლესთან და ჯანმრთელობასთან. მოგეხსენებათ, გასულ ზამთარს ჩვენ მქონდა ძალიან ძიმე სურათი, რამოდენიმე შემთხვევა იყო იმასთან დაკავშირებით, როდესაც მოხდა ბუნებრივი აირით აფეთქება, ბუნებრივი აირის აფეთქება, სამწუხაროდ დაღუპულები და გარდაცვლილებიც იყვნენ. ესე იგი, შენობა ნაგებობა, სადაც ეს მოხდა, იყო მშენებლობა დასრულებული, იქ ხალხი ცხოვრობდა, თუმცა არ იყო ექსპლუატაციაში მიღებული. ესეც უგონია რომ არის პრობლემა, ზოგადად ეს აქტი 2009 წელს იქნა გაუქმებული, როდესაც გახდა შესაძლებელი შენობებში, რომელიც ექსპლუატაციაში არ არის მიღებული, შესაძლებელი ყოფილიყო ადამიანების შესახლება და იქ ჩვეულებრივად ეცხოვრათ. ჩვენ მგონია რომ ეს არის პრობლემა, ეს მე ვფიქრობ, მაშინ გაკეთებული იყო იმისთვის, რომ სამშენებლო სექტორისთვის მომხდარიყო ხელშეწყობა და პრობლემა არ შექმნილიყო ამ მიმართულებით, თუმცა დღეს უკვე იკვეთება 10 წელი გავიდა და იკვეთება რომ ეს არის სერიოზული პრობლემა. ამ თვალსაზრისით ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას და გვინდა რომ ეს აქტი, რომელიც 2009 წლამდე მოქმედებდა, დავაბრუნოთ ზალაში და შეუძლებელი იქნება იმ შენობა ნაგებობებში ადამიანების შესვლა და ცხოვრება, რომელიც არ არის ექსპლუატაციაში მიღებული. ზოგადად ექსპლუატაციაში მიღება არის ზედამხედველობის ის ნაწილი, რომლითაც დგინდება, რამდენად შესაბამისობაშია ნაგებობა პროექტთან და უსაფრთხოების ნორმებთან. თქვენ იცით რომ როდესაც ხდება სამშენებლო ნებართვის გაცემა, რა თქმა უნდა, იმ ნებართვის საფუძველზე და იმ ნებართვის პირობებში უნდა იყოს შენობა ნაგებობის პროექტი განხორციელებული. სამწუხაროდ ჩვენ დღეს ვართ იმ სამართლებრივ მოცემულობაში, რომ როცა შეუძლებელია ექსპლუატაციაში მიუღებელი კორპუსებიდან მოსახლეობის გამოყვანა, თუმცა მიგვაჩნია რომ მინიმუმ ის მაინც უნდა გავაკეთოთ, რომ სამომავლოდ არ დაუშვათ ისეთ შენობა ნაგებობებში შესვლა და ოჯახების და ადამიანების ცხოვრება, რომლებიც ექსპლუატაციაში არ იქნება მიღებული. მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ვიცე-მერს ირაკლი ხმალაძეს, მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო ამ საკანონმდებლო პაკეტის მომზადებაში, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებებია და ვფიქრობ, რომ ქალაქს ძალიან წაადგება და ყველა ის პრობლემა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდი, ამ ცვლილებებით იქნება მოწესრიგებული. შემდეგი საკითხი ეს არის თბილისის მერიდან კახა კალაცემ დაგეგმილ სამშენებლო რეგულაციებზე ისაუბრა, განვაგრძობთ გამოშვებას. ვაშლი ჯვარში სარაჯიშვილის ქუჩაზე ერთ-ერთი საცხოვრებელი კორპუსის მიმდებარედ მიწის შემაკავებელი ჯებირი ჩამოინგრა. მიწის მასამ ახლოს მდებარე საცხოვრებელი სახლი დააზიანა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. მოსული უხვი ნალექის გამო 112 ღამის განმავლობაში თბილისიდან 60-ზე მეტი შეტყობინება შევიდა. რამდენიმე მისამართზე წაიქცა ხე და ჩამოიშალა მიწა, როგორც საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში აცხადებენ, მიმდინარეობს თბილისის მდინარეების წყლის დონის მონიტორინგი. აცხადებენ, რომ ვითარება კონტროლს ექვემდებარება. ხუთი ხდებოდა, იყო ძლიერი ჭექაქუხილი და მე იყო მსხურევის. მეთქი მანქანას დაეცა თქო, ალბათ მეხი თქო და რო გამოვედი, იქვე კედელთან ჩემ მეუღლე უკვე შევეფეთეთ და კედელი ჩამოინგრაო. რო გამოვიხედე, აი კი ხედავთ რა მდგომარეობაც არის და ჩვენი საყრდენი გვერდით კედელიც როგორი დაზიანებულია, ფანჯრების ჩამსხურეულია. ძლიერი ნალექის შედეგად ჩამოშლილია კედელი, დაზიანებულია საცხოვრებელი ბინა. გამგეობის თანამშრომლები დილიდან აქ არიან, მაშულები დილიდან კი არა მთელი ღამე აქ არიან, მუშაობენ.
ჩვენ შევთავაზეთ ოჯახს რომ გავიყვანთ ქირით და შესაბამისი სამუშაოები რა თქმა უნდა შედგება იმსჯელებთ რა არის გასაკეთებელი და მაგის დამმიხედვით ყველანაირი დახმარებას აღმოუჩენთ. საგანგებო სიტუაციების სამსახური მობილიზებული იყო სრული დატვირთვით და ყველა მოსახლეს აბსოლუტურად დაიწია დახმარება. ამ დროისათვის ასევე მიმდინარეობს ზოგიერთ ობიექტზე წყლის ამოტუმბითი სამუშაოები, საბედნიეროდ დაშორებული არავინ არ აქვს. მაღაზია i+-ი გაქურდეს თბილისში პეკინის ქუჩაზე. მძარცველებმა მაღაზიის ვიტრინა ჩაამტვრიეს და მობილური ტელეფონები წაიღეს. ნინი ხორავა მუშაობს ადგილზე და მისგან გავიგებთ მეტ ინფორმაციას. ნინი ცნობილია თუ არა ინფორმაცია სავარაუდო დამნაშავეების შესახებ, რასაც ხადებენ კომპანიაში. პეკინის ქუჩაზე მობილური ტელეფონების მაღაზია i+-ი დაახლოებით დილი 7 საათისთვის გაქურდეს. მძარცველებმა მაღაზიის ვიტრინაში ამსხვრიეს და ძვირადღირებული ტელეფონები წაიღეს. დაახლოებით ესეთი ტელეფონი იყო 20 და მათი საერთო ღირებულება არის 40,000 ლარი. ადგილზე მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები და კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ კამერის ჩანაწერების მიხედვით მძარცველები სავარაუდოდ არასრულწლოვნები იყვნენ. ქურდობის სამსახველი ვიდეო მასალა i+-მა Facebook-ზე უკვე გაავრცელა. ახლა ჩიცაკდავს ციფროცა 3 ვიდეოში როგორც დავინახე არასრულწლოვანი შემოვიდა და ეს თარო რომელიც შემკან არის მთლიანად რაც iPhone-ები ეწყო წაიღეს. წაღებული არის iPhone 7, 7 პლუსი, 8, 8 პლუსი, დაახლოებით 20-ზე მეტი ტელეფონი, თუმცა ზუსტად ჯერ არ დაგვიწვია. სავარაუდოდ საუბარი არის დაახლოებით 40,000 ლარის ზარალს. იმაში გაგვიმართლა, რომ გვერდზე ეწყო უფრო ძვირადღირებული ტელეფონები და კიდევ უფრო ძვირადღირებული iPhone-ები და ისაც წაიღეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ფაქტზე გამოძიება 177 მუხლით დაიწყო, რაც ქურდობას გულისხმობს. მადლობა ნინი ხორავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს ხელისუფლებამ ყველა ზომა უნდა მიიღოს, რათა უზრუნველყოს თბილისი პრაიდის მონაწილეთა უსაფრთხოება უპრეცედენტო ძალადობრივი მუქარების ფონზე. ამას Amnesty International-ი ამბობს. საერთაშორისო ორგანიზაცია დაგეგმილი ღონისძიებების გარშემო განვითარებულ მოვლენებს განცხადებას უძღვნის, სადაც ხაზგასმულია, რომ ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიასთან მჭიდრო კავშირის მქონე ადგილობრივი ბიზნესმენის მიერ მართული ჰომოფობიური ჯგუფი ძალადობრივ კონტრაქციას გეგმავს, რათა შეაჩერონ თბილისი პრაიდის მარში. საქართველოს ოფიციალურ პირებს აქტუალდებულება მიიღო ყველა საჭირო ზომა, რათა დაიცვან თბილისი პრაიდის მსვლელობა თავდასხმებისგან, აღნიშნულია განცხადებაში. ყურადღება გამახვილებულია უკანონო ფორმირებების შექმნასთან დაკავშირებით დაწყებულ გამოძიებაზეც. განვითარებულ მოვლენებს ორგანიზაციის მონიტორინგის გუნდი დააკვირდება. თბილისი პრაიდი კი გეგმებს არ ცვლის, როგორც ორგანიზატორები აცხადებენ, ყველა ღონისძიება, მათ შორის ღირსების მარში ძალაშია. ეს იმის მიუხედავად, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მარშის უსაფრთხო ჩატარების გარანტიებს ვერ იძლევა არსებული რისკების შესახებ, ორგანიზატორები საუბრობენ, პარალელურად კი მონაწილეობისაკენ ყველა მხარდამჭერს მოუწოდებენ. საფრთხეშია საქართველოს სახელმწიფოებრიობა და ინსტიტუციები, წერია გავრცელებულ განცხადებაში. თბილისი პრაიდი აგრძელებს კვირეულის თითოეული ღონისძიების ორგანიზებას, მათ შორის ღირსების მარშის, გამოვა მხარდამჭერები, გაბმული სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, საერთაშორისო საზოგადოების, ასევე საელჩოების, ვიქნებით ძირითადად ის ადამიანები, ვისთვისაც აი ეს ყოველივე, რაც ჩვენ ქვეყანაში ახლა ხდება და რასაც ვუყურებთ, არის მიუღებელი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი პოლიცია და შინაგან საქმეთა სამინისტრო გააკეთებს და სახელმწიფო გააკეთებს ყველაფერს, რომ არ კონდეს ადგილი ინციდენტებს. ლევან ვასაძის თანამოაზრეები კი მტკიცედ აცხადებენ, რომ ღირსების მარშის გამართვის უფლებას ორგანიზატორებს არ მისცემენ. ერთ-ერთი აქტივისტი ლევან ჩაჩუა კი ირწმუნება პრაიდის ორგანიზატორების მიერ მიღებული გადაწყვეტილება პროვოკაციული გამოწვევა, რომელიც მათთვის მიუღებელია. ჩვენი სამოქმედო გეგმა არის ის, რომ არ ჩავატარებინოთ სიბილწის პროპაგანდა ქვეყანაში. და ვინც არ უნდა ამოიფარონ ფარად, ისინიც უბრალოდ შერცხვენილები დატოვებენ იმ ტერიტორიას. ამიტომ მოუწოდებთ იმ საელჩოების თუ ნებისმიერი არასამთავრობოსი თუ უცხოური მისიების წარმომადგენლებს, რომ თავს ნუ შეირცხვენენ. საქართველო არის ის ადგილი, სადაც ესეთ სიბილწეს არ დაუშვებთ.
ვასაძის სახალხო რაზმებთან დაკავშირებით დაწყებულ გამოძიების ფარგლებში კი თბილისის მთავარ სამმართველოში რამდენიმე აქტივისტი გამოიკითხა, მათ შორის რამაზ გაგნიძე და მამაშვილი ფალავანდის შვილები. სულ გამოკითხულია 11 ადამიანი. შეგახსენებთ, რომ ლევან ვასაძემ ვერის ბაღში გამართა შეხვედრა, სადაც მან განაცხადა, რომ თბილისი პრაიდის წინააღმდეგ თბილისში სახალხო რაზმებს შექმნიდნენ. ვასაძის თანამოაზრეები პოზიციას არ ცვლიან და ამბობენ, რომ ლგბტ აღლუმის ჩატარებას არ დაუშვებენ. ლევანის გარშემო იყო საუბარი, ვასაძის გარშემო, ვინ არის ჩემი, ვიცნობ თუ არა. მათი ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში ღირსების მარში არ ჩატარდება. უღირსების ღირსების მარში არ ჩატარდება საქართველოში. ამის გარანტიას მე და მთელი ქართველი აზრობს და ნებისმიერი არაქართველი, ნებისმიერი კონფესიის წარმომადგენელი, ვინც ცხოვრობს საქართველოში. რა თქმა უნდა, ბრალდება აბსურდული, ანე რაზმი არსებობს, ანე ძალადობა და მხედრიონი არ არსებობს. სახელმწიფომ არ უნდა დაიცვას ამორალურობის ქადაგება. ყველა გზა გადაიკეტება და თუ დაარბევენ ერს და ბერს ამორალურობის დაცვის გამო უნდა ეს თავრობა წავდა მოვიდეს ვაჟკაცი ეროვნული ხალხი. ჩვენ ვალდებულებად მივიჩნევთ, რომ შევეწინააღმდეგოთ ამ ცოდვის პროპაგანდას. ეს დაუშვებელია. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ იმდენი ხალხი გამოვა და ისეთი პროტესტი იქნება, რომ პოლიცია და ხალხი პოლიცია არ წავა ხალხის ნების წინააღმდეგ. თბილისი პრაიდის გარშემო განვითარებული მოვლენები იყო დისკუსიის საგანი გადაცემაში პირისპირ ღონისძიებების ორგანიზატორთა თქმით, პრაიდი არის დიალოგის საშუალება საზოგადოებასთან, სახელმწიფოსა და ყველა მხარესთან. მარშის გამართვის მნიშვნელობაზე განსხვავებული შეხედულება აქვთ LGBT თემის გარკვეულ ნაწილს, მაგალითად გიორგი ფცქიალაძე მიიჩნევს, რომ დღეს გარკვეული ჯგუფები LGBT საკითხებით მანიპულირებენ და მათ რეალურ სათქმელს არ ამბობენ. თბილისი პრაიდი არის საშუალება საზოგადოებასთან კონდეს კომუნიკაცია დიალოგი, არის საშუალება ვესაუბროთ სახელმწიფოს და მოვთხოვოთ გარკვეული ცვლილებები. საკმარისი სივრცე არის ამ ქალაქში იმისთვის, რომ აქციაც იყოს, კონტრაქციაც იყოს. ყველამ ჩვენი აზრი დავაფიქსიროთ, იმიტომ რომ გვესმის, რომ განსხვავებული აზრი არსებობს. ჩვენ შორის დიალოგი მიმდინარეობს, ამას შეიძლება წლები დაჭირდეს, რომ ჩვენ რაღაცაზე შევთანხმდეთ. გამოვიდეთ, უბრალოდ ყველამ დავგმოთ ძალადობა, დაპირისპირება, იმიტომ რომ ეს არავისთვის მომგებიანი არ იქნება. არც ჩვენთვის ლგბტ თემისთვის, არც საზოგადოებისთვის, არც სახელმწიფოს იმიჯისთვის და არც ეკლესიისთვის. ხდება ლგბტ საკითხებით მანიპულირება. სამი აქტორი არის ეხლა დღეს რეალურად ჩართული ამ ყველაფერში. ერთი მხრივ ეს არის მოფაშისტო ჯგუფი, მეორე მხრივ ეს არის ლიბერალური ელიტა, ევროპული საქართველო, რაღაც NGO-ები, მესამე მხრივ ეს არის სახელმწიფო. სამივე არის აცდენილი რეალობას. არც ერთი არ არის ლგბტ ადამიანების მხარდამჭერი, არც ერთი არ არის არალგბტ ადამიანების მდგომარეობის გამჟღერებელი. მე რომ ვიღებდე გადაწყვეტილებას არ ჩავატარებდი. თუმცა აქ მეორე საკითხია ის, რომ სახელმწიფო ვალდებულია დაიცვას ნებისმიერი ადამიანის გამოხატვის თავისუფლება. შინაგან საქმეთა სამინისტროს რეკომენდაციას, რომ თბილისი პრაიდი არ ჩატარდეს, სამარცხვინოდ პოზიცია დაფასებს ევროპული საქართველოს ლიდერი გიგა ბოკერია. მისი განცხადებით, მთავრობამ უნდა დაიცვას უმცირესობათა უსაფრთხოება და დააკავოს ყველა, ვინც ძალადობრივი ქმედებებისაკენ მოუწოდებს საზოგადოებას. ქართულ გუნდში კი მიმდინარე მოვლენებზე პოლიტიკურ ზეგავლენას არ გამორიცხავენ. ლიდერები ამ ვითომ პატრიოტული და ჩვენი ზნეობის დამცველი მოძრაობის არიან ღიად პარტნიორები საქართველოს მტრების. დღეს თუ იწყებ ერთი პატარა ჯგუფით, რომელიც არ მოგწონს და იძახი, რომ ისინი ვერ უნდა შეიკრიბონ მშვიდობიანად ცის ქვეშ, ხვალ არ მოგეწონება გზელთმიანები. ზეგ თქვენი თვალების ფერი არ მოეწონებათ. მაზეგ ჩაცმულობა და მივალთ ირანის თეოკრატიულ სახელმწიფომდე, სადაც არის თავისუფლება შეზღუდული. სამარცხვინო პოზიცია ხელისუფლების, რომ იძახის, რომ მე, იცი, იქ ძალადობა მოხდება, ამიტომ მოდი თქვენ ნუ ჩაატარებ. იმ ადამიანებმა გააწყვეს, რომ ჩაატარონ და მთავრობას აქვს ვალდებულება, რომ დაიცოს მათი უსაფრთხოება და დააკავოს ისინი, ვინ ძალადობას დააპირებს. სახელმწიფომ უნდა იმოქმედოს კანონის მიხედვით და არ დაუშვას ძალადობა. ამას როგორ განახორციელებს? ურთულესი თემაა, მაგრამ ფაქტია, რომ ის, რასაც თქვათ პრაიდი საუბრობს, ის, რასაც ვასაძე და მისი ჯგუფი საუბრობს, ეს ყველაფერი ასხავს წისქვილზე, იმ წისქვილზე წყალს, რომელიც ყველამ კარგად იცის, საიდან მოდის. და მე არ გამოვრიცხავ, რომ ამას აქვს სერიოზული პოლიტიკური შემადგენელი.
თბილისი პრაიდის ჩატარების იდეაზე კიდევ ერთხელ დააფიქსირა პოზიცია საპატრიარქომაც ანდრია ჯაღმაიძის შეფასებით ორივე მხარეს ცდება საეკლესიო განწყობას. მისი თქმით იკვეთება რადიკალიზაციის ნიშნები, რამაც შეიძლება რთული ფორმები შეიძინოს. ამიტომ სახელმწიფომ ოპტიმალური ვარიანტი უნდა გათვალოს. კონკრეტული პასუხი რატომ არ უნდა ჩატარდეს პრაიდი და პირველი ჯგუფი ფაქტიურად მიიჩნევს, რომ საპატრიარქომ უნდა თქვას, რომ ეს ცოდვა არ არის და ჩვეულებრივად უნდა შეეგულოს ყველა. მეორე მხარე კი ფიქრობს, რომ ნებისმიერი ძალადობრივი მოწოდება უნდა იყოს კურთხეული. ერთიც და მეორე მხარეც ძალიან ცდება საეკლესიო განწყობებს, საეკლესიო სწავლების შინაარს. რომ ხედავდეთ, რომ აქ არის ძალიან მცირე ჯგუფი, რომელიც რადიკალურად ეწინააღმდეგება აი ამ პრაიდს და ეგრეთ წოდებულ აი ამ გამოხატვას თავისუფლებისას, ჩვენ სახელმწიფოს ძალიან იოლად ვეტყოდით, რომ ეს ხალხი შეგიძლია ძალიან მცირე ძალისხმევით დააშოშმინოს. ჰიპოთეტურად ვამბობ ამას. თუმცა, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ აქ შეიძლება 20-30,000 ადამიანი სრულიად მიუღებლად მიიჩნევდეს ამას და იწევდეს ეს აგრესიას, მაშინ იქნება ძალიან არასწორი, რომ სახელმწიფოს მოუწოდოთ, რომ გამოიყენოს ძალა. ჩვენ მშვიდობისკენ უნდა წავიდეთ და უნდა ოპტიმალური ვარიანტი გათვალოს სახელმწიფომ. პარალელურად თბილისი მართლმადიდებლობის საპარლამენტთაშორისო ასამბლეის სესიას მასმინძლობს. ეს ღონისძიება საქართველოში პირველად იმართება, რიგით 26 ასამბლეა დღეს სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში საზეიმო მიღებით გაიხსნება. ფორუმში 24 ქვეყნის დელეგაციები მონაწილეობს, მათ შორისაა რუსეთის წარმომადგენელი სერგეი გავრილოვი. სწორედ მის მონაწილეობას აპროტესტობს ოპოზიცია, უმცირესობაში აცხადებენ, რომ ასამბლეის რუს პრეზიდენტს ოკუპაციის შესახებ კანონი აქვს დარღვეული. ამ ინფორმაციას არ ადასტურებს მმართველი გუნდი. უმრავლესობაში მიაჩნია რომ რუსულ აგრესიაზე სასაუბროდ საქართველოს ყველა არსებული პლატფორმა უნდა გამოიყენოს. ასამბლეა 3 დღეს გაგრძელდება. მონაწილეების სია გადამოწმებულია სახელმწიფო უშიშროების სამსახურის მიერ და მე არ ვფიქრობ, რომ დარღვეული რომ ყოფილიყო ეს კანონი დართავდნენ ნებას შემოსვლაზე. ასამბლეის ჩატარება საქართველოში ესოდენ დიდი მნიშვნელობის ფორუმის არის პრესტიჟი, როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე მორალური. ასაკურილა გავრილოს აქ აბსოლუტურად საწინააღმდეგო პოლიტიკური მოსაზრებები, მაგრამ საქართველოს როგორც პოლიტიკური პოზიცია, ასევე მისი სტრატეგიული ხედვა არ ითვალისწინებს ამ მიზეზით იმის გამო, რომ თქვათ ნაციონალურ მოძრაობას თავისი პოლიტიკური შეხედულებები აქვს, შეიტანოს დრამატული ცვლილებები ტრადიციაში, რომელიც საერთაშორისო დონეზე დამკვიდრდა. ფსიქიატრიული კლინიკის დაკავებული ექიმი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს, მას ბრალს სავარაუდოდ ოფიციალურად დღეს წარუდგენენ ადვოკატის განმარტებით საკითხს უკვე დიდი ხანია იკვლევს შინაგან საქმეთა სამინისტრო და სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტო. ფსიქიკური პრევენციის ცენტრის ექიმი რუსთავში ბიძის მიერ 13 წლის ძმისშვილის მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით დააკავეს. მას ბრალად ედება სამსახურებრივი მოვალეობის არაჯეროვნად შესრულება, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. დანაშაული 5 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. არ გახნის განმავლობაში როგორც სამართალდამცავი ორგანოები, ასევე ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო მარეგულირებელი კომისია ამ საკითხს იკვლევდა. რამდენჯერმე მოხდა მასთან გასაუბრება ამ პერიოდში. ჩამოყალიბებული პოზიცია მას ჰქონდა ყოველთვის და დღესაც ვამბობთ, ჩვენი პოზიცია ყოველ შემთხვევაში ისეთია, რომ რაიმე სახის დარღვევას მის ქმედებაში ადგილი არ ქონია. ჯერჯერობით ჩვენთვის საქმის მასალები ცნობილი არ არის. როდესაც გავეცნობით, რის საფუძველზეა დაკავებული, ვის რა ინტერესი აქვს ამ საქმეში, აქედან გამომდინარე ჩვენ მზად ვართ უპასუხოთ ყველა შეკითხვას. პატიმარს, რომელმაც უცხო სხეულები გადაყლაპა, ოპერაცია ჩაუტარდა, ინფორმაციას პენიტენციური სამსახური ავრცელებს, როგორც უწყებაში აცხადებენ, მსჯავრდებულმა აპრილში გამოაცხადა შიმშილობა, აცხადებდა, რომ უდანაშაულობა უთხოვდა მისი სისხლის სამართლის საქმის გადახედვას. მან ამ მოთხოვნით ჯერ აპრილში, მოგვიანებით კი ივნისში, 2 დღის წინ უცხო სხეულები გადაყლაპა. მას ოპერაცია სამოქალაქო სექტორის სამედიცინო დაწესებულებაში ჩაუტარდა, წარმატებით აცხადებენ უწყებაში.
ქუთაისში საცხოვრებელ კორპუსში აფეთქების შედეგად დაშავებული მამაკაცის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. პაციენტი მართვით სუნთქვაზეა. რაც შეეხება ბავშვის კონტაქტურია და მისი სიცხლე საფრთხე აღარ ემუქრება. ექიმის ინფორმაციით ბავშვი რამდენიმე დღე სამედიცინო დაწესებულებაში დარჩება. ინციდენტი ქუთაისში ავტომშენებლის გამზირზე გუშინ მოხდა. ერთ-ერთი ვერსიით საცხოვრებელ კორპუსში ხანძარი მიზან მიმართულად ბინის მეპატრონის შვილმა ქონებრივი დავის გამო გააჩინა, რასაც აფეთქება მოყვა. დაშავდა სულ 7 ადამიანი. ორივე მოთავსდა რეანიმაციის განყოფილებაში დამწრობის ცენტრის, ორივეს აღენიშნება სხეულზე მრავლობითი უბნების დამწრობა, გართულებულია დამწრობითი შოკით, მამაკაცი იმყოფება მართვით სუნთქვაზე, მისი მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა, შეიძლება ჩავთვალოთ კრიტიკულად. ბავშვი გონზეა, კონტაქტურია, ამ ეტაპზე მისი ცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. საქართველოს განათლების სფეროში ეგრეთ წოდებული ბლოკჩეინ ტექნოლოგიების დანერგვა დაიწყება. ამ მიზნით ერთ-ერთი უმსხვილესი საერთაშორისო ბლოკჩეინ კომპანიის ექსპერტები საქართველოს ივლისში ეწვევიან. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრის და კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის ჩარლზ ჰოსკონსონის შეხვედრაზე გახდა ცნობილი. განიხილეს ბიზნესის და სახელმწიფო სერვისების სფეროში ერთობლივი პროექტების განხორციელების შესაძლებლობები. ამხელა ინვესტორ ტექნოლოგიების სფეროში საქართველოს პირველად სტუმრობს და ყველაზე მთავარი რაც არის იგეგმება კონკრეტული თანამშრომლობა. ჩვენ ხელი მოვაწერეთ განათლების სამინისტროში, განათლების სფეროში ბლოკჩეინის ტექნოლოგიების დანერგვას. ივლისის თვედან მათი ექსპერტები, ამერიკელი ექსპერტები უკვე ეწვევიან საქართველოს, სადაც განათლების სფეროში უკვე დავიწყებთ ბლოკჩეინ ტექნოლოგიების დანერგვას. შესანიშნავი შესაძლებლობა მოგვეცა გვესაუბრა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, განათლების მინისტრთან და პრემიერ-მინისტრის მრჩევლებთან საკითხების ფართო სპექტრზე მომდევნო წლების პერსპექტივაში. განვიხილეთ საქართველოს მთავრობის პრიორიტეტები და მათი მიმართება ჩვენი კომპანიის მიერ შექმნილ პროდუქტებთან. განსაკუთრებით საინტერესო იყო აკადემიური მოსწრების მონაცემების დადასტურების ახალი თაობის სისტემები. განიხილება ასევე სხვა სფეროებიც. ამდენად ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა შედგა. ჩემზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა პრემიერ-მინისტრისა და განათლების მინისტრის ინფორმირებულობამ, გათვით ცნობიერებამ და ამ თემატიკის საფუძვლიანმა ცოდნამ. მიმაჩნია, რომ მომდევნო თვეებში ჩვენი პარტნიორობა ნაყოფიერი და შედეგიანი იქნება. ახლა კი უცხოეთის ახალი ამბები. დონალდ ტრამპი ამერიკის შეერთებული შტატების 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნების კამპანიაში ოფიციალურად ჩაერთო. განცხადება თეთრი სახლის ლიდერმა ორლანდოში 20,000 მხარდამჭერთან შეხვედრისას გააკეთა. სიტყვით გამოსვლისას ტრამპმა დემოკრატიული პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატებს რადიკალები უწოდა და დასძინა, რომ ოპონენტები ცრუ რწმენებით და მრისხანებით მოქმედებენ. ჩვენ ვასრულებთ ამერიკელი ხალხისათვის მიცემულ დაპირებებს, განაცხადა დონალდ ტრამპმა. Also now support. ფილადელფიაში სატვირთო გემიდან დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს. სამართალდამცველების თქმით, პოლიციამ ხომალდის ბორტზე 8 კონტეინერში განთავსებული 17 ტონამდე კოკაინი აღმოაჩინა. მისი საერთო ღირებულება $1 მილიარდი. სამართალდამცველების ცნობით, გემს ნარკოტიკული საშუალება ფილადელფიიდან ჩილეში, შემდეგ კი ევროპაში უნდა გადაეტანა. პოლიციამ გემის ეკიპაჟის ყველა წევრი დააკავა. მომხდართან დაკავშირებით დაწყებულია გამოძიება. იაპონიაში მიწისძვრის შედეგად დაშავებულთა რიცხვი გაიზარდა. ადგილობრივი მედიის ცნობით, სასწრაფო დახმარების ჯგუფებმა საავადმყოფოში 21 ადამიანი გადაიყვანეს. რამდენიმე დაშავებულის მდგომარეობა მძიმეა. სტიქიამ განსაკუთრებით იამაგატის პრეფექტურა დააზარალა. 6.7 მაგნიტუდის ბიძგების შედეგად დაზიანდა საცხოვრებელი სახლები, გზები და სხვა ინფრასტრუქტურა. მიწისქვეშა ბიძგები იგრძნობოდა 13 პრეფექტურაშიც. But only the Japan Met Agency lifted the warning early this morning. პარიზში გუშინ დაკავებული UEFA-ს ყოფილი პრეზიდენტი მიშელ პლატინი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. ყოფილი მაღალჩინოსანი პოლიციის განყოფილებაში დაკითხვაზე რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდა. გამოძიება ეჭვობს, რომ პლატინიმ კორუფციული გარიგებებით გავლენა მოახდინა FIFA-ს იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც 2022 წელს ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატის კატარში ჩატარებას ეხება. აღნიშნულ საქმეზე გამოძიება კენჭისყრის შედეგების სავარაუდო გაყალბებების ფარგლებში მიმდინარეობს. კვლავ საქართველოს დღეს ლომისობა, დღესასწაული დუშეთის რაიონში ყოველ წელს აღდგომიდან მე-7 კვირას აღინიშნება.
ლოცვალებს წამთ, რომ ლომისის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია გამორჩეული ძალის მქონეა, ისინი სალოცავს შინაურ ცხოლს უმეტესად ცხვარს წირავენ და ჯერათ რომ სათხოვარი, რომელთაც ისინი ტაძარში მიდიან, აუსრულდებათ. შინაგან საქმეთა სამინისტრო დღესასწაულთან დაკავშირებით ტურისტულ სააგენტოებს მიმართავს უწყება მოუწოდებს მათ დღეს მოერიდონ 30 ადგილიანი და მეტი ტევადობის ავტობუსებით ყაზბეგის მიმართულებით გადაადგილებას. ავტოტრანსპორტის საშუალებების ნაკადს პატრული დაარეგულირებს, აღნიშნულია განცხადებაში. დილას წავედი 6:09 იყო რომ გამოვედი და მთელი არ წყდება ნაკადი რა მიდის და მოდის ხალხი. რაბალომისებას დაგასწრებს მეთმა ავედი იქ რომამდე რთული გზა არის ძალიან რთული გზა არის. რამდენი ხალხია მეთმა სიკეთე მიცეს ყველას და სიხარული. დღის ყველა ამბავი ცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზზე, ქრონიკა ამით 2 საათამდე გემშვიდობებათ. დროებით.